გაგრძელება მოკლე განცხადება, ვიდრე ბატონის ვიადი გააგრძელებს ხდომას. როგორც მოგეხსენებათ, პარალელურად იმართება შეხვედრა პარლამენტში, რომელშიც მონაწილეობენ ჩვენი კოლეგები, სხვადასხვა პარტიის წარმომადგენლები, ასევე დიპკორპუსის წარმომადგენლები, ელჩები, ასევე არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები, სასამართლო ხელისუფლების წარმომადგენლები. იქ განვიხილავთ უზენაესი სასამართლო მოსამართლეების შერჩევასთან დაკავშირებულ პროცედურას და კრიტერიუმებს. არის ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრა და იგეგმა დღეს, იმიტომ რომ არ ქონდა სხვა საშუალება ამ სხდომის დაგეგმისათვის. აქედან გამომდინარე, მიწევს ამ სხდომის საყვანა. გავიგე, რომ იყო მოთხოვნა თუ თხოვნა დაყენებული მასთან დაკავშირებით, რომ ჩემი მონაწილეობით გაგრძელებული იყო სხდომა, თუმცა ამასაც დასაბუთება ჭირდება, რატომ არის აუცილებელი ჩემი ყოფნა, ეს არ ვეცი. აქედან გამომდინარე, ჩემი, ასე ვთქვათ, გზავნილი მდგომარეობს იმაში, რომ უნდა დავბრუნდე დარბაზში, სადაც გრძელდება პროცედურის და კრიტერიუმების განხილვა და გთხოვთ, რომ გააგრძელოთ მუშაობა ჩემს გარეშე, როგორი რთული არ უნდა იყოს ეს. დამადება.